შენ წარმოიდგინე პიკასოს რომ არ ქონოდა ხელები და ფუნჯი. უშენო დაისწორეთ მასე ვარ, ბრმა, ხეიბარი, კოჭლი და მუნჯი. უშენოდ ვერ გავხდები ვერც რომანტიკოსი და ვერც ოჯახის ბურჯი. ვერც ალერსიანი ვიქნები და არც უძირო ზღვა იქნება ჩემთვის ლურჯი. მე ნატრება აპრილისის საღამო და უბანი ცველი, პირველად რომ გაკოცე და მოგხვიე ხელი. და მას მერე მე ჩაფიქრებული, ყვითელი ბალივით ყოველ გაზაფხულს ველი. უშენოდ ფიქრიც და მონატრებაც ყოფილა წარმოუდგენლად ცნელი, განსაკუთრებით მაშინ როცა მერცხალივით ჩემს თვალწინ აფრენელს მოუთმენლად გელი. უშენოდ ვერც ლექს დავწერ და ვერც ლამაზ სიმღერას, იმიტომ რომ უშენოდ თავად სილამაზეც ემსგავსება სიმახინჯის მიმდევარს. თვითანგელოზიც რომ იყოს ვერ გამაკვირვებს ვერც ერთი ქალი, თუ არ შეუნიშნე მასზე და ტუჩზე საყვარელი და პატარა ხალი. უშენოდ არც ლხინი მინდა ალკოჰოლით და თუთუნით გაბრუებული, და არც ის სიმდიდრე მინდა ხვალინდელი დღისთვის გადადებული. უშენოდ არც სიბერე მინდა დაბარდნილ და დათოვლილ ბაღში. უშენოდ არც სითბო არ მინდა მზიან და ნათელ სახლში. თვალსოცა გავახელ მინდა გიყურო, შეგიხო, გაგოცო, და თვალის დახუჭვისა შენებურად მშვიდად დამლოცო. უშენოდ ისე ვარ როგორც მაკედონელი ბრძოლაში ბუცეფალის გარეშე, ვერც რუხი კარდინალი ვიქნები უშენოდ და ვერსად ვითარეშე. ხანშხამიან მორიელს ვგავარ მარხტოდ კაქტუსის ჩრდილის ქვეშ შეფარებულს, მაგრამ ხანგიჟივით ბედნიერი ვარ რომ მე არ ვგავარ უბრალოდ და ვიმეტოდ შეყვარებულს. უშენოდ დენთით დატენილ ვაზნასაც ვგავარ საომრად გამზადებულს. უშენოდ ალესილ ხმალსაც ვგავარ ბებერი მჭედლის მიერ სიყვარულით დამზადებულს. მიამაყები შენ და რაც შეუქმენით ამ დაუნდობელ წუთის სოფელში, და სწორედ ამიტომ გეძახი მე შენ ჩემს რჩეულს. ყველას ეს არ შეუძლია როცა ვერ ხედავ მას და მაინც თავდადებით უფრთხილდები გრძნობას გამორჩეულს. უშენოდ არც ნატურას და არც ოცნებას არ აქვს აზრი მგონიაკ, ამიტომ სულ ცოტაც მაცადე და ასთა მე მოვალ შენთან მაქ. იცი როგორ გადამაქვს ეს ტანჯვა, როგორ ვიბძვი, როგორ სუნთქა უშენოდ, როგორ დავიცე შენ სიცოცხლეზე მეტად გიყვარვარ და ერთ წამსაც ვერ ძლებ უჩემოდრო.